თელავის ნომერ 17 საოლქო საარჩევნო კომისიამ სხდომაზე კიდევ 7 საჩივარი განიხილა, რომლის უმრავლესობაც პროცედურულ დარღვევებს ეხებოდა. უმეტესი მათგანი დაკმაყოფილდა და საუბნო კომისიებში ხელმძღვანელ თანამდებობის პირებზე დისციპლინარული პასუხისმგებლობის ზომა განისაზღვრა. საოლქო საარჩევნო კომისიის მიერ მიღებული გადაწყვეტილებების გასაჩივრების ვადა 2 დღეა. იმ შემთხვევაში, თუ მათ მიერ მიღებული გადაწყვეტილებები არ გასაჩივრდება, საოლქო არჩევნების შედეგების შემაჯამებელ ოქმს შეადგენს. ჩვენ კომისიამ განიხილა 7 საჩივარი. ყველა საჩივარი ეხებოდა პროცედურულ დარღვევებს. აქედან გამომდინარე, უმეტესობა დაკმაყოფილდა და შესაბამისად ხელმძღვანელ თანამდებობის პირების დისციპლინარული პასუხისმგებლობის ზომა განისაზღვრა. ძირითად შემთხვევაში ეს იყო შენიშვნა. რაც შეეხება ამჟამად მიმდინარე პროცესებს, ამჟამად უკვე ჩვენი გადაწყვეტილებების გასაჩივრების ვადებია 2 დღიანი ვადა. აქედან გამომდინარე, საოლქო საარჩევნო კომისია დაელოდება ამ ვადების გასვლას და თუ კი ჩვენი გადაწყვეტილება არ გასაჩივრდება, შემდგომ უკვე საოლქო საარჩევნო კომისია შეადგენს არჩევნების შედეგების შემაჯამებელ ოქმს.